სოფლის მეურნეობის სამინისტრო თებერვლიდან მცირემიწიან ფერმერთათვის საგაზაფხულო სამუშაოების ხელის შეწყობის პროექტს იწყებს დახმარების პროგრამა 90 მილიონი დაფინანსდება. უკვე ჩატარებულია ბენეფიციართა სიის დასაზუსტებელი სამუშაოები და ცნობილია, რომ ამ პროგრამით წელს 800 000-მდე ფერმერი ისარგებლებს. აღავათენე აგროექოლოგიის პროექტი ამ კომპონენტების აღხვეწა და ასევე ახალი კომპონენტების ხელი მოეწერება. პროექტის მიზანი არის, რომ ჩვენ გავაგრძელოთ ის პროცესი, რომელიც დაიწყო 2013-ში, მოვახდინოთ მცირემიწიან ფერმერების საქმიანობის სტიმულირება, რათა მან აწარმოონ თავიანთი საქმიანობა და ხელი შევუწყოთ მათთვის ყველაზე რთულ და ენერგოტევად სამუშაოში. ამ პროექტის ფარგლებში დაახლოებით 800 000 ბენეფიციარი მთელი ქვეყნის მასშტაბით მიიღებს ხელშეწყობას. თქვენ იცით, რომ შარშან იყო რაღაც რაოდენობა ადამიანების, რომლებიც ვერ მოხვდა პროექტში, წელს ჩვენაც გავითვალისწინეთ და მაქსიმალურად ყველა ბენეფიციარი, ყველა მიწის მესაკუთრე, ვინც თხოვს 1.25 ჰექტარს ან ნაკლებს, მიიღებს ამ ტიპის დახმარებას. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ ქალაქ თბილისის და ქალაქ ბათუმის ადმინისტრაციულ ტერიტორიულ ერთეულებზე შემოერთებული სოფლების მოსახლეობა, რომლებიც ეწევიან სასოფლო-სამეურნეო საქმიანობას, ასევე მიიღებენ ხელშეწყობას.